მინდა ინფორმაციის სახით მოსახლეობას მივაწოდო ინფორმაცია ჩვენ სხვილ პროექტებზე. დავიწყებ კახეთის გზატკეცილით. ესე იგი, სამუშაოები მთლიანად დამთავრებული იქნება მხედველობაში მაქვს საგზაო ინფრასტრუქტურა. 6 დეკემბერს დასრულებული იქნება და მთლიანად აღდგენილი იქნება მოძრაობა ყოველგვარი შეფერხებების გარეშე. დარჩენილი სამუშაოები ეს იქნება ელექტროგადამცემი ბოძების, ანუ თავისი ახალი განათებებით ცვლილება, ახალი სანათების დამონტაჟება, ელექტროგადამცემი ხაზების მიწისქვემოთ ჩატანა, გამწვანებითი სამუშაოები უკვე მიმდინარეობს და ბოლოს უკვე მოხდება დახაზვითი სამუშაოები. ძალიან მაგარი პროექტი გამოდის, ძალიან ლამაზი იქნება და შეიძლება ითქვას, რომ მთლიანად სახეშესვლილი იქნება კახეთის გზატკეცილი თავისი საგზაო ინფრასტრუქტურით და თავისი კეთილმოწყობითი სამუშაოებით. რაც შეეხება ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციას, თქვენ იცით, რომ სამუშაოები 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს და გეტყვით, რომ 7 დეკემბრისთვის 7-ში დაამთავროთ სამუშაოებს და 8 დეკემბრიდან უკვე კავსაძემდე ის გადაკეტილი რაც არის დღეს მოძრაობა იქნება აღდგენილი, იქნება გახსნილი და ჩვენ აქ დროებით ვაჩერებთ სამუშაოებს, რადგან მოდის ახალი წელი, საკმაოდ დატვირთული იქნება ქალაქი და ისედაც ამ საცობებით და გადატვირთული მოძრაობით არ გვინდა კიდევ ჩვენი მუშაობით შევზღუდოთ დედაქალაქი და ჩვენ 8 იანვრამდე ვაჩერებთ სამუშაოებს, ანუ სამუშაოები, რომელიც დამთავრდება ახლა 8 დეკემბერს, ან მთლიანად იქნება გახსნილი და აღდგენილი მოძრაობა, დროებითი შუქნიშნები იქნება განთავსებული, იქნება ასევე ზებრა გადასასვლელები დროებით დახაზული, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ სამუშაოები დასრულებულია. 8 იანვარს ჩვენ გავაგრძელებთ საგზაო ინფრასტრუქტურის სამუშაოებს თავისი მიწისქვეშა კომუნიკაციებით იმ დარჩენილ მონაკვეთზე, რომელიც ვაკის პარკამდე არის. დიდი წილი სამუშაოების უკვე შესრულებულია და როდესაც გაზაფხულზე მთლიანად დამთავრდება თავისი კეთილმოწყობითი სამუშაოები, ტროტუარების მოწყობით, გამწვანებით, ახალი ბოძებით, ავტობუსების ზოლების მოწყობით, ძალიან მაგარი გამზირი გამოვა, ძალიან ეფექტური პროექტი იქნება. სხვათაშორის აქ პირველი საპილოტო პროექტი, რომელსაც ვახორციელებთ, ეს არის ნარჩენების სეპარირება მიწისქვეშ განთავსებული ურნებით, რომელიც საკმაოდ საინტერესო პროექტი გამოდის და ჩვენ ეს მიდგომა და დამოკიდებულება გვინდა გადავიტანოთ უკვე სხვა რაიონებში, სხვა ქუჩებზე, სხვა გამზირებზე. რაც შეეხება გლდანში მიმდინარე სამუშაოებს, ხიზანიშვილისა და ბეკუას ქუჩების რეაბილიტაციას, დაახლოებით 15-20 დეკემბრისთვის ორივე ქუჩაზე, ამსლელ ჩამოსვლებზე, ხიზანიშვილზე და ბეკუაზე, ქვედა ფენებში მთლიანად იქნება მოწყობილი საგზაო ინფრასტრუქტურა, ანუ ავტომობილებს ყოველგვარი პრობლემების გარეშე ექნება შესაძლებლობა გადაადგილების. აქაც პარალელურად გაგრძელდება სამუშაოები, ეს არის ტროტუარების მოწყობა, ეს არის განათების ბოძები, ეს არის ველობილიკები, ეს არის საავტობუსო ზოლების მოწყობა. ესეც უკვე მომავალ წელს მთლიანად იქნება დამთავრებული, დასრულებული. ყველა იმ სამუშაოთი, რომელიც მე ჩამოვთვლი.